Skandali საქართველოს ოლიმპიურ კომიტეტში გუნჩი ჯუდოისტი ბეთქილ შუკანი ოლიმპიური სოფლიდან ქართული დელეგაციის წევრების მხრიდან ზეწოლის გამო გამოიქცა. სპორტსმენი ამბობს, რომ მისი შეურაცხყოფა ჯერ კიდევ ლონდონში გამგზავრებისას თბილისის აეროპორტიდან დაიწყეს. მიზეზი კი ბიძინა ივანიშვილისადმი მისი ღია მხარდაჭერა გახდა. გადაწყვეტილება ოლიმპიადის დატოვების შესახებ შუკანმა მას შემდეგ მიიღო, რაც უთხრეს, რომ მას ნასვამ მდგომარეობაში მყოფი გიორგი უდესიანი ათ კაცთან ერთად ელოდებოდა. ვინ არის უდესიანი ოფიციალურად ის როლის სახეობათა სპორტის ფედერაციის პრეზიდენტია? თუმცა მისი სახელი არ არის სკანდალურ ფაქტთან არის დაკავშირებული, მათ შორის საკრებულოში მომხდარ ხელჩართულ ჩხუბთან და მიტინგების დარბევასთან. და თანხალაიას მეგობრის გიორგი უდესიანის სახელზე სხვადასხვა დროს არაერთი ბიზნესი გადაფორმდა, მათ შორის კუსტბა და სუპერმარკეტების ქსელი იოლი. ის ფლობს მიწებს, ყოფილი ქარხნების ტერიტორიებს და რუსთავის ავტობაზრობას. ლონდონიდან მოახერხე ერთ-ერთი ჩემი მეგობარი ცხოვრობს ხორვატიაში და მაგას ვთქვი, რომ ლონდონის ოლიმპიადიდან მოულოდნელად წამოსვლის დეტალებზე ძიუდოისტმა ბეთქილ შუკანმა დღეს ქართული ოცნების ოფისში ისაუბრა. საფრთხე ვიგზენი, იმიტომ რომ იყო ჩემი მართ ზეწოლა იყო, ლაპარაკები იყო. ოლიმპიადის დებიუტანტის განცხადებით ოლიმპიური სოფლის დატოვება მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც ნასვამ მდგომარეობაში მყოფმა ქართული დელეგაციის წევრმა გია უდესიანმა მასთან შეხვედრა მოინდომა. ნასვამ მდგომარეობაში იყო მოსული, მირჩიეს, რომ არ შეხვედრილიყავი მაგასთან და მაგითო უდესიანზე ლაპარაკი. გიორგი უდესიანი, რომელზეც შუკანი საუბრობს, საქართველოს სროლის ფედერაციის პრეზიდენტია. ის ზუსტად ერთი წლის წინ გადაცემა ანატომიის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო. უდესიანი 2005 წელს თბილისის საკრებულოში ჩხუბის ერთ-ერთი აქტიური მონაწილე იყო. მის სახელი ფიგურირებს ასევე კუსტბა კალასა და ძმები ხარძიანების საქმეში. ხელმძღვანელობდა უდესიანი. ეხლა დღეს ამ წუთას ვერ ვიტყვი მე ის რითია დაკავებული, მაგრამ 2005 წლის 1 დეკემბერს ეს იყო ერთ-ერთი პირველი ტერორისტული აქტი, რომელიც განახორციელა ხელისუფლება. ზეწოლის მიზეზად ქართულ ოცნებაში ოლიმპიელის ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრას ასახელებენ. იგი აპირებდა, რომ ოქროს მედალი, რომელსაც მოიპოვებდა ლონდონის ოლიმპიურ თამაშებზე, მიეძღვნა ქართული ოცნებისთვის. ამ ფაქტს სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა სამინისტრო თავის ვებგვერდზე გამოეხმაურა. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო კიდევ ერთხელ მოუწოდებს სპორტსმენებს, რომ გამიჯნონ სპორტი და აქტიური პოლიტიკური მოღვაწეობა და საკუთარ სპორტულ წარმატებებს თუ წარუმატებლობას ნუ გამოიყენებენ იაფასიანი პოლიტიკური ქულების დასაგროვებლად. თავად ოლიმპიელის ბრალდებებს კი ნიუსჯისთვის მიცემულ ინტერვიუში ლადო ვარძელაშვილი აბსურდულს უწოდებს და ქართულ ძიუდოის ქურდობაში ადანაშაულებს. რადგან ასეთ განცხადებებს აკეთებს, ჩვენს მიმართ არ ვაპირებდი ამის თქმას, მაგრამ ახლა ვიტყვი. გერმანიაში ვიყავით ტურნირზე და ბეთქილ შუკანმა ერთ-ერთ სპორტსმენთან ერთად მაღაზიიდან ნივთები მოიპარა, მაგრამ ხელი დავაფარე და არსად არ მითქვამს. მის მიმართ რომ აგრესია მქონოდა, ამას არ გავაკეთებდი. ქართველი ძიუდოისტი ლონდონის ოლიმპიადაზე 60 კილოგრამ წონით კატეგორიაში გამოდიოდა. ბეთქილ შუკანი ოლიმპიადას ერთი მოგებით და ბოლო წამებზე ერთი წაგებით გამოეთიშა.